Но дихта га давидет исет молекулы бзеро, но та цекнебат екуси электрону рубели, да давидет гогирдис хексапторидит, эсэ ги гогирди арис мекусе чгупис элементи, екнеба екуси валентури электрони, торзе вититром мешидес, мешиде чгупис элементия, да гуакусе екуси цали, ормуцта ори электрони ахедан, екусиц гогирдидан, сайрто джамши ормуцта руа валентури электрони. Гогирди икнева центрши, да убавширот екс цал вторис атомс. Моди джер камсозовот ес помеби рамдения, ори электрони, отхи, екси, руа, ати да тормети. Есе ги амаз мова глот моди тормети, да гамодис отста тексмети фалунту електрони. Асат хвалисти не бели, да ахла октет из цесит, шева усоц, бит оребиствис, мюаниджет бит оребс. Канцелке ургули електронни цвилеби. Да, ну туда угурдевите екси атоми гуакс пторис, да тице улигец екс таматавите електронс. А ну отца текшмети ве електронни, акитен катуалис цине булярис практикула. Да, еса чуени цертиловани структура, когирдис ексапторис диспис, пирда пирда алхатец. Сеги, пирули на цель гавитуалис цинец. Ахла гадавидет меорезе, садат свитвлиц електронули рублебис раденобас. Ну, როგორც დასაწყისში შევით ქვიც, მაგრამ აი ეს დავთვალოთ, რომ ნამდვილად გვაქვს 6, ესე იგი ეს არის 1, 2, 3, 4, 5 და 6. და ახლა მოდი ვნახოთ, რა ფორმას მიიღებს მოლეკულა, რომელსაც აქვს 6 ელექტრონული ღრუბელი. ანუ გამოვიცნოთ ამ ელექტრონული ღრუბლების გეომეტრია, ესე იგი გადავიდეთ ახლა ეზა, ერთად მესამე ნაბიჯს. Да, ну что говорим, эс форма, арис октаэдри. Октаэдри арис, матиод რომ წარმოიდგინოთ, ორი квадратული пирамида, ну ай, пирамида, რომელსაც квадраты აქვს ფუძეთ, რომ დავადოთ ფუძებით ერთმანეთს, ხო? Вот ижер დავხაზოთ ეს квадраты, რომელიც ფუძეს წარმოადგენს იმ ორი пирамиდის, რასაც ერთმანეთს ვადგანთ. Да, ცოტა, ცოტა განიერი მომივიდა, მაგრამ არ აღშავს. Да, შევაერთოთ წვერები ერთმანეთს. Ახლა ქვემოთა წერა. Ну, თვად იდეალური არ არის, ცოტა უკეთეს კუთხე შემეძლო შემერჩია, მაგრამ დარწმუნებული ვარ იდეას ხვდებით, რაც უნდა იყოს. აი ამ წეროებში არის ფტორები, ხო? ფტორის ატომები და ცენტრში გვაქვს გოგირდი. ახლა თუ ავირჩიოთ მაგალითად აი ამ ღერძზე მყოფ ფტორის ატომებს, ან აქსიალურ შეიძლება ეგეც უწოდოთ, ან ღერძულ, ან მოკლედ ღერძს რომელიც წარმოადგენს მათ შორის ცხადია იქნება 180 გრადუსი, ესე იგი ერთი ვარიანტი გრადუსის არის 180 თუ ავირჩიოთ რაღაც ფტორებს და მეორე ვარიანტი არის 90 გრადუსი ცხადია, ხო? იმიტომ რომ მაგალითად აი ეს კონკრეტული ფტორის ატომი არის ღერძზე, რომელიც არის მართობული აი ამ სიბრტყის, ხო, აი ამ კვადრატის სიბრტყის, ამიტომ მაგალითად ამათ შორის რომ დავთვალო კუთხე, აქ მექნება 90 გრადუსი. ხო, ესე იგი მეორე ვარიანტი არის 90 გრადუსი. და სხვა ფტორის ატომებს შორისაც, აი მაგალითად ეს და აი ეს რომ დავთვალო, აქაც მივიღებ 90 გრადუსს. ესე იგი შედარებით მარტივი სტრუქტურა გამოვიდა, მაგალითად 5 ელექტრონული ღრუბელი როცა აქვს, რაღაც მეტი ფიქრი გვიწევს, ხო? აი თქვათ ეკვატორულ მდებარეობაზე რომელი ატომი უათავსო და ასე შემდეგ. Ну, კიდე მომდენო მაგალითებში გამოჩნდა, პრინციპში გადავიდეთ, ან დავნახავთ. Ну, რაღაცებში ცოტა გვიმარტივებს ცხოვრებას ასეთი ტიპის მოლეკულები. ესე იგი, გავარჩიოთ ახლა ბრომის პენტაფტორიდი. ბრომიც და ფტორიც არიან მეშვიდე ჯგუფის ელემენტები. ესე იგი, სულ გამოგვივიდა 42 ვალენტური ელექტრონი. ბრომი გვექნება ცენტრში. დავაკავშიროთ 5 ცალ ფტორს. ესე იგი, ეს არის, ну, ჯერ ძალიან ზოგადი სტრუქტურა. ახლა მოდი დავთვალოთ ბმები. 2, 4, 6, 8, 10 ელექტრონი, ანუ დარჩა 22-ის წავიდა. ახლა გადავანაწილოთ ფტორის თვის, კერა ფტორებისთვის განსაზღვრებული ელექტრონული წვლილები. ამ შემთხვევაში გვაქვს 5 ფტორი, თითოეულს 6 ელექტრონს, ესე იგი 30 ელექტრონი მაღაში წავიდა და დარჩა კიდევ 2. Да, ну, вахсос, რომ ეს ორი უნდა მიანიჭოთ უკვე, როგორც ну, მოდი, სულაკეთ ვახატავ ხოლმე, ერთხელ ხოლმე დავახატავ, ცენტრალურ ატომს უნდა მიანიჭოთ და ახლა თუ გადავთვლით რაოდენობას ღრუბლების, ეს არის 1, ეს არის 2, 3,
4, 5 და განცალკევებული ელექტრონების, განცალკევებული ელექტრონების წვილიც არის ელექტრონული რუბლი, ხო? შესაბამისად, მოდი ახლა გადავხატოთ ეს ყველაფერი ისევ დაამსგავსოთ ზედან ახალს. ოღონდ ამ შემთხვევაში მოიქცევი ეს, ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ აქ გვაქვს ბრომი, აქეც ერთი, აქეც მეორე ფტორი, აქეც მესამე, მეოთხე, ცოტა დიდად დავხატავ ამას, იქნებ ოდნავ მაინც სივრცის განცდა მოგვცეს და ზემოთ კიდე ერთი. აი, ასე, დავხატებით. ახლა, ქვემოთ გვექნება ელექტრონული წვილი. ახლა, ეს არის ელექტრონული ღრუბლების მიხედვით, ანუ გეომეტრიის შეჭრა ელექტრონული ღრუბლებისთვის, მაგრამ თუ ვიფიქრებთ თვითონ მოლეკულაზე, ხო, მაშინ ელექტრონულ ღრუბელს, ანუ თავისუფალ არაბნულ ელექტრონულ წვილს აღარ ვახცევთ ყურადღებას და შესაბამისად, ნუ, რა დაგვრჩება, ესე იგი, პირველ რიგში, დაგრჩება ესენი ნული ბრომთან და, ანუ, თუ გავითვალისწინებთ ამათ ფიგურას, ანუ ამათ ფორმას, უბრალოდ მივიღებთ პრაქტიკულად ნახევარს, ხო? ზედა ფიგურის, ანუ აი ასეთი რაღაცა გამოდის დაახლოებით. აი ამ ფიგურას რომ შევხედოთ, ისევ ეს წერო რომ მოვაშორო, მაშინ ესენიც აღარ დამჭირდება გავავლო და დამრჩება ზედა პირამიდა, ხო? ზუსტად იგივე სიტუაცია არის აქაც. ანუ ეს გამოვიდა ზედა პირამიდა და ამას უწოდებთ კვადრატულ პირამიდას, ან კვადრატული პირამიდული, ესე დავწერო. ეს არის კვადრატული პირამიდული ფორმა. მოდი ერთიც გავრჩიოთ. ეს არის ქსენონის ტეტრაფტორიდი. ქსენონი არის ინერტული აირი, ესე იგი 8 ვალენტური ელექტრონი და ნუ ეს ფტორ სუფტორს ვიყენებთ, ესე ლაპარაკი საღამო და ეს არის 28, ესე იგი 36 ვალენტური ელექტრონი. ცენტრში 9 დია გვექნება ქსენონი და აქეთ იქით გვექნება ტორები. გვაქვს 1 2 3 და 4 ბმა, ანუ 8 ელექტრონი გათვალისწინებული, ესეც დაგვრჩა კიდევ 28 და ახლა მოდი გადავანაწილოთ ვალენტური, მოკლედ ოქტეტის წესის მიხედვით მივანიჭოთ ამას წვილები, ფტორებს და რა გამოვიდა 4 ფტორის ატომია თითოეულს აქვს 6, ანუ 3-3 განცალკევებული წვილი ელექტრონების, ესე იგი სულ არის 24, ანუ კიდევ დაგვრჩა 4 გასათვალისწინებელი და ეს 4 მივანიჭოთ ქსენონს თავისუფალი ელექტრონული განცალკევებული ელექტრონული წვილების რაოდენობით. კი არა, სახით. Ну, რა თქმა უნდა, ახლა აქ ხედავთ, რომ ოქტეტის წესი გადაჭარბებულია და ამ შემთხვევაში აღარც ვაპარაკობ ხოლმე პრინციპში შეიძლება მაგალითებში. რაღაც მომენტებში აღარც გამახსენდა, მაგრამ ნუ ვიცით, რომ გამცდარი ვართ მეორე პერიოდში, მესამე პერიოდში ან მეჩი ვართ და ამიტომ აქვთ უფლება ელემენტებს ამის დარღვევის. მოდი ახლა გადავთვალოთ, ესე იგი, რაოდენობის ელექტრონული ღრუბელი გვაქვს. 1 2, ნუ გაიკვირდებათ და 6 იქნება, იმიტომ რომ მაგაზე ვიდეო. მაინც დავწერეთ 4 და 2-ც არის ეს არაბული ელექტრონები და ახლა შევხედოთ რა ფორმას მივიღეთ. ესე იგი, გვაქვს ქსენონი 1 და 2 ფტორი უკან, 2 ფტორიც წინ და დანარჩენი ზემოთ გვაქვს ელექტრონული წვილი და ქვემოთ გვაქვს ელექტრონული წვილი. ხო? მაგრამ როცა ვაკვირდებით, ეს არის ელექტრონული ღრუბლების გეომეტრია, მაგრამ როცა ვაკვირდებით თვითონ მოლეკულის გეომეტრიას, მარტო ესენი უნდა გავითვალისწინოთ, ხო? ეს 4 ბმული ატომი ქსენონთან და ფორმა რა გამოდის დავუკვირდეთ, ანუ ფორმა გამოგვივიდა პირდაპირ რაღაც ფტელი, ხო? ანუ დაახლოებით კვადრატზე უნდა იყოს წესი და რიგით. და ამას უწოდებთ კვადრატულ, ანუ კვადრატული, მოდი ვიგავწერ კვადრატული ბრტყელი. ესე კვადრატული ბრტყელი ფორმა მივიღეთ აქ. ანუ რა თქმა უნდა, 6 ვარიანტი როცა, კი არა, 6 ელექტრონული ღრუბელი როცა გვაქვს, მაშინაც ცხადია გვექნება გარკვეული ვარიაცია იმაში, თუ რა ტიპის ფორმებთან გვექნება საქმე, ანუ რა ფორმებს იღებენ მოლეკულები.